იმ ქვეყნების სიაში, რომლებთანაც ხვალიდან გარე საზღვრები გაიხსნება, ევროკავშირმა საქართველოს შეიყვანა. როგორია ქართული მხარის პოზიცია? გამარჯობათ, ეს ბიზნეს პარტნიორია, მე ნიკა მუკბანიანი ვარ და გიყვებით თქვენთვის მნიშვნელოვანს. კრიზისი, შემცირებული ექსპორტი და დაზარალებული ღვინის სექტორი. როგორ უმკლავდებიან მეღვინეები COVID-19-ს და როგორ შეცვალა ღვინის მოხმარება პანდემიამ. ახალი რეალობა, რომელიც ბიზნეს სტრატეგიის განახლებას აიძულებს. ღვინის ბიზნესის გამოწვევები ბიზნეს პარტნიორში. სკოლები, სპორტული კომპლექსები, გზები და ტურიზმის ინფრასტრუქტურა. მუნიციპალური განვითარების ფონდი პროექტების განსახორციელებლად კომპანიებს იწვევს. როგორ აისახა პანდემია ფონდის გეგმებზე და რა ღირებულების პროექტები დაიწყება წლის ბოლომდე. ვრცლად ბიზნეს პარტნიორში. დაზღვეული დეპოზიტები, რა დაგვიჯდება დასაზღვევი დეპოზიტის მოცულობის გასამაგება. რა თანხას იხდიან ყოველთვიურად ბანკები სპეციალურ ფონდში და რა მოცულობის ანაბრებია დაზღვეული ბანკებისთვის მიბარებული 16 მილიარდიდან. დეტალები ბიზნეს პარტნიორში. ევროკავშირმა იმ ქვეყნების ოფიციალური სია გამოაქვეყნა, რომელთა მოქალაქეებსაც გარე საზღვრებს ხვალიდან გაუხსნია. 14 პუნქტიან ჩამონათვალშია საქართველოს, თუმცა ქართული მხარის პოზიცია ევროკავშირთან საზღვრის გახსნისა და შესაბამის წესებზე ჯერ ცნობილი არ არის. განცხადება ეკონომიკის სამინისტროში დღის განმავლობაში გაკეთდება. სიაში მე-15 ქვეყნად არის ჩინეთის და მასთან საზღვარი იმ შემთხვევაში გაიხსნება, თუ ჩინური მხარეც ანალოგიურ გადაწყვეტილებას მიიღებს. დღეს დამტკიცებული სია ორ კვირაში ერთხელ განახლდება. ჩამონათვალში ვერ მოხვდნენ ამერიკის შეერთებული შტატები, რუსეთი და ბრაზილია. ევროკავშირის მიერ სიის გამოქვეყნებამდე ეკონომიკის მინისტრი აცხადებდა, რომ საზღვრების გახსნა ჯერ არ იგეგმება და ამის მიზეზად შესაძლო ეპიდემიოლოგიური კატასტროფა დაასახელა. ნათიათურნავას ინფორმაციით, ჩარტერული რეისები ისეთი დოზით და რეგულარობით დაინიშნება, რომ ის კომფორტული იქნება როგორც საქართველოს, ისე ევროკავშირისა და სხვა ქვეყნის მოქალაქეებისთვის. 7 ივლისის ჩათვლით უკვე ყოველდღე დანიშნულია ჩარტერული ავიარეისები. ავიაკომპანია Georgian Airways-მა ივლისის ჩარტერული რეისების განრიგს პარიზის მიმართულებას დაამატა. გარდა პარიზისა, რეისების შესრულება მოხდება ამსტერდამის, ბერლინის, ვენისა და თელ-ავივის მიმართულებითაც. ჩვენ რომ დაგვეშვა ეხა რეგულარული ფრენები, თუნდაც იმ ვარაუდით, რომ მთლიანად არა და 1/3 ფრენა მაინც ქონოდა რეგულარული, 200 ფრენა წარმოიდგინეთ კვირაში, რა თქმა უნდა, ეს იქნებოდა ეპიდემიოლოგიური კატასტროფა და სრულიად უპასუხისმგებლო გადაწყვეტილება, რასაც ჩვენ ვერ დავუშვებით. დღეიდან 6 ივლისის ჩათვლით ყოველდღე გვაქვს ჩვენ საერთაშორისო ჩარტერული ფრენა, ყოველდღე. და კლავაც, ესე იგი, როგორც კი ჩვენ, ესე იგი, ევროკავშირის სიასაც უკვე დავინახავთ და შიგნით აღმოჩნდებით, შემდეგ კიდე გავაგრძელებთ მუშაობას, ეს ჩარტერული იქნება თუ რაღაცა დაუშვათ სხვა მიდგომა, როგორ გავაფართოვოთ. პანდემიის ფონზე ეკონომიკის ვარდნა მაისშიც გაგრძელდა, თუმცა აპრილთან შედარებით კლება შენელებულია. მაისში მთლიანი შიდა პროდუქტი 13.5%-ით შემცირდა. 5 თვის საშუალო მაჩვენებლით კი 5.4%-იანი კლება. წელს მთავრობას ბიუჯეტი ეკონომიკის 4%-იან ვარდნაზე აქვს დაგეგმილი. უფრო პესიმისტურია საერთაშორისო ორგანიზაციების ნაწილის პროგნოზი. მაისში მკვეთრად 22%-ზე მეტად შემცირდა მსხვილ კომპანიათა ბრუნვაც. აპრილში 33%-იანი კლების შემდეგ. მთლიანობაში მსხვილი კომპანიების ბრუნვამ 5.35 მილიარდი ლარი შეადგინა. პანდემიამდე DGG-ს გადამხდელთა ბრუნვა მზარდი იყო. იანვარში ის 15%-ით, თებერვალში კი 10.5%-ით გაიზარდა. მარტში ეკონომიკის ჩაკეტვის ფონზე კი ზრდის ტემპი 0.7%-მდე დაეცა. მთავრობა ვარდნას მოსალოდნელს უწოდებს და პირობას დებს, რომ 2021 წლიდან ქვეყანა ზრდას დაუბრუნდება. ფიზიკური პირის დეპოზიტების დაზღვევის ზღვარი 5.000-დან 15.000 ლარამდე იზრდება. ცვლილება ძალაში ხვალიდან შედის. რა მოცულობის ანაბრებია დაზღვეული ბანკებისთვის მიბარებული 16 მილიარდიდან და როდის დააზღვევს სახელმწიფო იურიდიული პირების დეპოზიტებსაც. ქრისტინე გამთენაძე არკვევდა დეტალებს. ქრისტინე, საინტერესოა, რა თანხას იხდიან ბანკების სპეციალურ ფონდში ახლა და დასაზღვევი დეპოზიტების მოცულობის გასამაგების შემდეგ რამდენით გაიზრდება ეს ხარჯი? ნიკა, პირველ რიგში გეტყვი იმას, რომ დეპოზიტების დაზღვევის სისტემაში ამ დროისთვის ყველა ბანკია ჩართული და მათ ამ სისტემაში ყოფნისთვის გარკვეული თანხის გადახდა ყოველთვიურად ევალებათ. ამ დრომდე ეს თანხა ყოველთვიურად შეადგენდა 1.600.000 ლარს, თუმცა მას შემდეგ ხვალიდან, რაც გაიზრდება დაზღვეული დეპოზიტების ლიმიტი და შეიძლება ითქვას, რომ გასამაგდება, ეს თანხაც გაიზრდება და ბანკებს ყოველთვიურად მოუწევთ გადაიხადონ 2.200.000 ლარი დეპოზიტების დაზღვევის სისტემისთვის. რაც
შეეხება თავად დაზღვეული დეპოზიტების მოცულობას, ამ დროისთვის ფიზიკური პირების მიერ საბანკო სექტორისთვის მინდობილი 16 მილიარდი ლარიდან დაზღვეულია 2 მილიარდი ლარის დეპოზიტები და როგორც ცნობილია, ამ დრომდე მხოლოდ ფიზიკური პირების დეპოზიტების დაზღვევა ხდება, თუმცა დეპოზიტების დაზღვევის სააგენტო უკვე აქტიურად მუშაობს იმ საკითხზეც, რომ მომავალი წლიდან დაზღვეული იყოს როგორც ფიზიკური პირის დეპოზიტები, ასევე იურიდიული პირის დეპოზიტებიც. ფიზიკურ პირებთან ერთად ასევე აუცილებელია, რომ დაზღვეული იყვნენ იურიდიული პირებიც, ეს არის ევროკავშირის მოთხოვნაც და ასოცირების ხელშეკრულების თანახმად ჩვენ ეს ვალდებულებაც აღებული გვაქვს. შემოდგომაზე ვფიქრობთ, რომ შევძლებთ, რომ პარლამენტში წარვადგინოთ ცვლილება და დამტკიცების შემთხვევაში 2021 წლიდან ვარაუდობთ, რომ იურიდიული პირებიც დაემატონ სადაზღვეო სისტემას. საბანკო სექტორისთვის, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ტარიფი არის მისთვის წნეხი, თუმცა თუ დღესდღეობით თვეში ბანკები იხდიან დაახლოებით 1,6 მილიონ ლარს, ეს ეტაპობრივად მომავალ წლის განმავლობაში 2,2 მილიონ ლარამდე გაიზრდება ყოველთვიურად. ფიზიკურ პირს ექნება იმის მტკიცე გარანტია, რომ ყოველ ბანკში მისი ანაბარი ჯამურად 15,000 ლარით იქნება დაზღვეული. როგორც დეპოზიტების დაზღვევის სააგენტო, ისე საბანკო სექტორი თანხმდება იმაზე, რომ 15,000 ლარიანი ზღვარიც კი არ იქნება საკმარისი და დეპოზიტების დაზღვევის სააგენტო მუშაობს, რომ ეტაპობრივად ეს ზღვარიც გაიზარდოს. 2023 წლისთვის არის დაზღვეული დეპოზიტების ზღვრის მორიგი ზრდა დაგეგმილი. 15,000 ლარიც საერთაშორისო სტანდარტით არ არის მთლად მაღალი, უფრო მეტიც იქნება სასურველი, თუმცა ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ეს ზრდა არ უნდა მოხდეს ერთბაშად და ეს ზრდა უნდა იყოს ეტაპობრივი. და ასეც ვაპირებთ. ვარაუდობთ, რომ 2023 წლისთვის კიდევ მოხდეს ზღვრის გაზრდა, როგორც დღეს გვაქვს დაგეგმილი. რა შეიძლება იყოს იმ დროისთვის თავისთავად რთულია დღეს რომ ვთქვათ, ბევრ პარამეტრზე არის დამოკიდებული, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ მოქალაქეებმაც და საბანკო სექტორმაც იცოდეს, რომ ზრდა მოხდება ეტაპობრივად და მოხდება 3 წელიწადში ერთხელ. დეპოზიტების დაზღვევის სააგენტო საქართველოში 2 წლის წინ ამოქმედდა და გეტყვით, რომ არათუ ამ პერიოდში, ბოლო 20 წლეულშიც კი საქართველოში არც ერთ ბანკს პრობლემა არ შექმნია და არ გაკოტრებულა, თუმცა იყო ერთი პრეცედენტი, როდესაც აზერბაიჯანული ბანკი გავიდა საქართველოს ბაზრიდან და მან გამოაცხადა თვით ლიკვიდაცია და სწორედ ამის შემდეგ მოუხდა დეპოზიტების დაზღვევის სააგენტოს ამ ბანკის დეპოზიტების ანაზღაურება. მადლობა ქრისტინე პირდაპირ ეთერში, ქრისტინე გამთენაძე საუბრობდა. სკოლების სპორტული კომპლექსები, გზები და ტურისტული ინფრასტრუქტურა. მუნიციპალური განვითარების ფონდი პროექტების განსახორციელებლად კომპანიებს იწვევს. როგორ აისახა პანდემია ფონდის გეგმებზე და რა ღირებულების პროექტები დაიწყება წლის ბოლომდე. თემაზე ახლა მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელი დირექტორის პირველ მოადგილესთან დავით ტაბიძესთან ერთად ვისაუბრებთ. ბატონ დავით, მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს, პირიქით მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. ბატონ დავით, 2019 წლების 6 თვის მონაცემებით 59 სკოლის მშენებლობის პროექტირება მოხდა, 100 სკოლის რეაბილიტაცია და 80 სარეაბილიტაციო სკოლის პროექტირება. საინტერესოა პანდემიის ფონზე, როგორ მიმდინარეობს პროცესი, რამდენად დროულად ხდება ფონდის მიერ გამოყოფილი თანხების ათვისება და ხომ არ აფერხებს რაიმე ტენდერებს. დავიწყებ ათვისების ნაწილით, დღეს კვარტლის ბოლო დღე გვაქვს მუნიციპალური განვითარების ფონდს და მინდა გითხრათ, რომ ეხანდელი მონაცემებით წარმატებით დავხურეთ. მიუხედავად პანდემიისა, რა თქმა უნდა, იყო მცირედი შეფერხებები, მაგრამ ჩვენს პარტნიორებთან, სამშენებლო კომპანიებთან ერთად შევძელით დროულად გადაგველახა თვითონ საგანგებო პერიოდში საკმაოდ სწრაფად მოხდა თითოეული კომპანიის შემოწმება, რათა სამშენებლო სამუშაოებს შეფერხება არ ქონოდა. საერთოდ არ შეფერხება. რამოდენიმე დღიანი ან კვირიანი შეფერხება იყო, იმიტომ რომ მოცულობიდან გამომდინარე, მხოლოდ ფონდს გაგვაჩნია ეხა 157 მიმდინარე სამშენებლო ობიექტი, რომელზეც მუშაობს 88 კომპანია, ანუ თქვენ
წავიდგენიათ, რომ ეს არ არის მცირე მოცულობა და ძირითადმა ნაწილმა პირნათლად შეასრულა ჯანდაცვის სამინისტროს მიერ რეგულაციები, რაც იყო მოთხოვნილი და შესაბამისად შეძლეს გაგრძელება. ამიტომ საერთო ჯამში, რა თქმა უნდა, რაღაც მცირე დროის დანაკარგი სამშენებლო ობიექტებზე მივიღეთ, მაგრამ საერთო ჯამში ჩვენი პროგნოზი არ შეცვლილა და პირიქით რამოდენიმე დღის წინ ღიაკარის დღე ჰქონდა ინფრასტრუქტურის სამინისტროს და მუნიციპალური განვითარების ფონდს და ჩვენ დავაანონსეთ სადღაც 600 მილიონი ლარის ახალი პროექტები, რომელსაც შევთავაზებთ სამშენებლო ბაზარს და რა თქმა უნდა, ყველა დაინტერესებულ სამშენებლო კომპანიას ვიწევთ, რომ მიიღონ კონკურენტულარიანი გარემო, მიიღონ ტენდერში მონაწილეობა. კონკრეტულად რა სახის პროექტებზე იწვევთ კომპანიებს და მათი მხრიდან რამდენად დიდია დაინტერესება? კი ბატონო, დავიწყებ იმით, რომ ჩვენ გვაქვს სეგმენტაცია გაკეთებული ფონდში, არის საგამანათლებლო ინფრასტრუქტურის განვითარების პროგრამა, გვაქვს ტურიზმის პროგრამა, გვაქვს იძულებით გადაადგილებული პირთათვის კორპუსების მშენებლობა, გზები, წყლები და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენ დავიწყეთ საგამანათლებლო პროგრამის საუბარი, საკმაოდ დიდი დაინტერესება იყო 2019-ში, როდესაც პროგრამა საფუძველი ჩაეყარა, მთავრობის თანხების გამოყოფით დაიწყო ეს პროგრამა, 50 მილიონი გქონდა შარშან, წელს გვაქვს 100 მილიონი ლარი, სრულად ბიუჯეტით დაფინანსებული და დამატებით გამოვაცხადეთ კიდევ უკვე შევძელით 6 ახალი სკოლის მშენებლობის გამოცხადება, ტენდერის 18 სკოლის რეაბილიტაციის გამოცხადება და ეტაპობრივად ემატება ყოველთვიურად ჩვენ წარუდგინეთ სექტემბრის თვემდე თუ რა სახის ტენდერები როგორ იქნება გამოტანილი ბაზარზე. მინდა გითხრათ, რომ დაინტერესება არა მარტო სკოლების ნაწილში და ადმინისტრაციულ შენობებშია, არამედ გზების ნაწილში. ჩვენ რამოდენიმე მსხვილი საგზაო ინფრასტრუქტურული ტენდერი უკვე გამოვაცხადეთ, ღიაკარის დღეზე მეგზევებიც გვესწრებოდნენ. მაგალითისთვის გეტყვით, ეს არის ესტაფონში ცენტრალური გზის რეაბილიტაცია, სადღაც 10 მილიონამდე ჯდება, არის აფენის საკმაოდ დიდი დასახლება ლაგოდეხის რაიონში, სადღაც 9 მილიონი ჯდება გზების ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და ბევრი სხვა. თუმცა ყველაზე საინტერესო ჩვენი კონტრაქტორებისთვის იყო ტურიზმის პროგრამა, რომელიც დაგეგმილი გვაქვს მინიმუმ 135 მილიონი ლარის ინვესტიციის განხორციელება. აქ ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული ურბანული განახლების პროგრამები. ესენი მოიცავს მაგალითად თელავში, მესტიაში, ლაღამის უბანში, ასევე უშგულში მთელი ინფრასტრუქტურის თავიდან შექმნას. ეს არ იქნება მხოლოდ ფასადების რეაბილიტაცია, აქ მოიაზრება სრულად მოწესრიგება ყველა საინჟინრო კომუნიკაციის და ჩვენ ესეთი პროგრამა გვაქვს თელავში, გვაქვს მესტიაში, როგორც ვახსენე, გვაქვს გორის ცენტრალური უბნის და ცენტრალური პარკის პროექტი, გვაქვს აბასთუმანში ვაგრძელებთ ჩვენს საქმიანობას, თუნდაც გორის შემთხვევაში რავადებზეა ეს პროექტი გათვლილი, როდისთვის უნდა დასრულდეს? კომპლექსურობიდან გამომდინარე, პროექტების ვადები მერყეობს სადღაც წელიწადნახევრიდან 2 წლამდე. იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, ეს არ იქნება უბრალოდ ფასადური ელემენტების შეკეთება, არამედ დავიწყებთ ძირეული კომუნიკაციების გამოცვლას, რათა შემდეგ შექმნილმა ახალმა უბანმა, ახალმა სიცოცხლემ მიიღოს სრულფასოვანი ინფრასტრუქტურა. ან მთელი ინფრასტრუქტურის გამოცვლა არის. თქვენ ახსენეთ, რომ აბასთუმანშიც გრძელდება სამუშაოები, კონკრეტულად რა მიმართულებით ამას იმიტომ გეკითხებთ, რომ საკმაოდ დიდია კომერციული დაინტერესება უკვე აბასთუმანში. კი ბატონო, მუნიციპალური განვითარების ფონდმა 2015 წლიდან აბასთუმანში ჩვენ პროექტები გვქონდა, დავასრულეთ 18 ისტორიული სახლის რეაბილიტაცია, ასევე ძველი საბაგიროს აღდგენა და ობსერვატორიის რეაბილიტაცია. დამატებით იქნება კიდე 51 სახლი არის სიაში, რაც არის მთავარი ხიბლი აბასთუმნის, ეს ისტორიული სახლები, რომელთა აღდგენაც მოხდება ბილიკების გაკეთება, ცენტრალური პარკის რეაბილიტაცია, წყალკანალიზაციას ჩვენი პარტნიორი წყალმომარაგების კომპანია უკვე ახორციელებს, ნახავდა ჩვენი ტელემაყურებელი, რომ უკვე დაწყებულია გზები. რავადაში მოხდება ზოგადად, როდის დაიწყება და რავადაში მოხდება მთლიანად აბასთუმნის დასრულება და საბოლოოდ გახსნა. თუ შეგიძლიათ სავარაუდოდ ამის სავარაუდოდ ალბათ წელიწადნახევარი, 2 წელიწადი მაინც დაჭირდება სრულიად კომპლექსურად, რათა განიცადოს მთელმა კურორტმა სრული რეაბილიტაცია და ახალი სიცოცხლის შეძენა. ჩვენი ხედვით ტენდერის გამოცხადება უკვე ზაფხულის ბოლომდე გვაქვს გეგმაში, ეტაპობრივად სახლები ცალკე იქნება, როშას ეძახიან ცენტრალური პარკი ცალკე იქნება, გზა ცალკე, ანუ ეტაპობრივად შევთავაზოთ ჩვენს პარტნიორებს, ანუ არც ის გვინდა, რომ ეხა 600 მილიონის ტენდერი ერთიანად გამოვიტანოთ, რადგან ბაზარმაც უნდა მიიღოს. ამიტომ თქვენი დახმარებით ჩვენ ღიაკარის დღეები ტრადიციად ქცეული ვატარებთ, რომ კომპანიებმა იცოდნენ რა ელოდება ბაზარს, რა თანხა ხაზე გამოდის, რათა ისინი ზატყოფნაში იყვნენ და ჩვენთან ერთად განახორციელონ ქვეყნის განვითარება. საინტერესოა, ზოგადად ქართული კომპანიები რამდენად არიან მზად, რომ ამ ტიპის პროექტებში მიიღონ მონაწილეობა?
სიმართლე გითხრათ, ფონდის გამოცდილებით ქართულ კომპანიებთან ვოპერირებთ ძირითადად და პირიქით ჩვენი სურვილიც არის და მაქსიმალურად მოწადნებული ვართ და ეს ჩვენი ღიაკარის დღეებიც ამას ემსახურება, რომ ძირითადად ყავდეს ქართული კომპანიები, რათა გაიზარდნონ, უფრო მეტი შეძლონ. დღესდღეობით არა გვაქვს ისეთი კომპლექსური პროექტი გადასაჭრელი, რომელსაც ქართული კომპანია ვერ შეძლებდა. ამიტომ დიდი იმედით ვუყურებთ, რომ ჩვენი ადგილობრივი ბაზარი აითვისებს ყველა იმ ტენდერს, რომელსაც მუნიციპალური განვითარების ფონდი გამოიტანს. თქვენ სკოლები ახსენეთ და საინტერესოა ზოგადად როგორ ხდება ამ სკოლების შერჩევა, რომელსაც რეაბილიტაცია უნდა ჩაუტარდეს ან თავიდან აშენდეს, რა კრიტერიუმებით არჩევთ ამ სასწავლო დაწესებულებებს და ასევე საინტერესოა ზოგადად ქვეყანაში რამდენად რთულია ვითარება სკოლების ინფრასტრუქტურის მიმართულებით. ღია ჩემელია ვთქვა, რომ ეხლა სახარბიელო სიტუაცია არ არის, ვინაიდან ძალიან ბევრი სასკოლო ობიექტი არის, ან სარეაბილიტაციო, ან ახალი არის საშენებელი, მაგრამ რაც თავარია მთავრობამ დაანონსა, ეს პროგრამა დავიწყეთ და აქტიურად მივდივართ წინ. პროცესი იოლი არ იყო, ვინაიდან განათლების სამინისტრომ პირველ რიგში უნდა შეესწავლა ყველა სკოლა. შემდეგ გამოეკვეთა კრიტერიუმები არის მაგალითად ბავშვების რაოდენობა, ხელმისაწვდომობა ცენტრალური დაბიდან ქალაქიდან სკოლამდე, მანძილი და ასე შემდეგ. ბევრი კრიტერიუმია. ამ კრიტერიუმების მიხედვით ჩვენ შარშან პირველ რიგში დავიწყეთ ახალი სკოლების მშენებლობა იქ, სადაც სკოლა ფაქტიურად აღარ არსებობს. ანუ არის შენობა, მაგრამ ეს შენობა იყო სადემონტაჟო, განიცადა დანგრევა და შესაბამისად დავიწყეთ ახალი სკოლები. რაც შეეხება სარეაბილიტაციოს, აქაც ერთ-ერთი კრიტერიუმი, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურული კუთხით, სამშენებლო კუთხით იყო სტრუქტურული მდგრადობა თვითონ შენობის. შესაბამისად, ყველა სხვა კრიტერიუმთან ერთად იყო გათვალისწინებული ყველაზე სავალალო მდგომარეობაში მყოფი შენობა და შესაბამისად ეს 80-იც ზუსტად ის შენობა, რომელიც აუცილებელია გამაგდეს და სრული რეკონსტრუქცია განიცადოს. 20 სკოლაში უკვე გააძლიერეთ ენერგოეფექტურობის კომპონენტი. ეს პროექტი რას გულისხმობს, მოკლედ რომ მიპასუხოთ და ზოგადად წლის ბოლომდე ჯამში რამდენი სკოლის რეაბილიტაციაა დაგეგმილი. ენერგოეფექტურობა საკმაოდ საინტერესო მიმართულებაა, რომელიც ფონდისთვის 2019-ში დაიწყო. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს დაფინანსება სკანდინავიური დონორისგან ნევკო და არის მეორე დონორი ევროპის საინვესტიციო ბანკის მხრიდან. გვაქვს თბილისში, არა მარტო რეგიონებში, გვაქვს თბილისში ასევე 15 სკოლაში ენერგოეფექტურობის კომპონენტის გაძლიერება. მთავარი მიზანი რა არის? ემისიების შემცირება და გადასახადის შემცირება თვითონ ადმინისტრირების დროს, ოპერირების დროს. რაც შეეხება თქვენს რამდენი პროცენტით მცირდება დაახლოებით ამ პროექტის განხორციელებას? მიზანი როგორც ასეთი დასახული გვაქვს, რომ მინიმუმ 30% მოვახდინოთ შემცირება, რაც საკმაოდ კარგად აისახება შემდეგ ოპერირების პერიოდში უკვე სკოლის ადმინისტრაციაზე. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას დასრულების შესახებ, ჩვენი გეგმებით ჩვენ ვფიქრობთ, რომ 44 სკოლას, სრულიად ახალ სკოლას წლის ბოლომდე გავხსნით. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ სექტემბრის თვემდე სადღაც 20 სკოლამდე უკვე გავხსნათ და ბავშვებმა შეძლონ ახალ ინფრასტრუქტურაში შესვლა. ამასთან დამატებით ჩვენ გვაქვს 31 ახალი ბაღის მშენებლობა, მიმდინარე სამუშაოები, რომელიდანაც ასევე ვფიქრობთ, რომ წელს სადღაც 20 ბაღამდე დავასრულებთ, რათა ბაღებიც მიიღონ. ენერგოეფექტურობის კომპონენტი რთული სამუშაო თვითონ პროცესი არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა მოწადნებული ვართ, რომ 20-ვე დასრულებული კონდეს და გადავაბაროთ ადმინისტრაციას. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. გისურვებთ წარმატებებს დაგემშვიდობებით ბიზნეს პარტნიორის შეკითხვებს მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელი დირექტორის პირველი მოადგილე დავით ტაპიძე პასუხობდა. საბანკო ბაზარზე დროებითი ბანკი შემოდის. ასეთ ინსტიტუტს ფინანსთა სამინისტრო იმ შემთხვევაში დააფუძნებს, თუ რომელიმე კომერციული ბანკს პრობლემა შეექმნება და ეგრეთ წოდებული რეზოლუცია დაიწყება. რეზოლუციის დროს სახელმწიფო შეძლებს დროებით ბანკს პრობლემური ბანკის აქციები, აქტივები და ვალდებულებები გადასცეს და ამ გზით ბანკის კრიტიკული ფუნქციების უწყვეტობის შენარჩუნება მოახდინოს. კანონით რეზოლუციის რეჟიმში მყოფი კომერციული ბანკის წილის გასხვისებაზე თანხმობის გაცემაც გამარტივებული გზით მოხდება. გარკვეულ შემთხვევებში კი ბანკის წილის გასხვისება ეროვნულ ბანკს შემძენის სრულყოფილი შესწავლის გარეშეც შეეძლება. თუ კი ვერ მოხდა 10, 25 ან 50%-ზე მეტი წილის შემძენის მიერ სწრაფად დოკუმენტაციის წარდგენა შესაძლოა მოხდეს წილის გასხვისება, თუმცა შეფასების განხორციელებამდე შეიზღუდება აქციებთან დაკავშირებული ხმის უფლებები. თუ აღმოჩნდება, რომ შემძენი ვერ აკმაყოფილებს შესაფერისობის კრიტერიუმებს, მარეგულირებელს შეიძლება აქციების გასხვისება მოითხოვოს. გიდების ნაწილმა სახელმწიფოსგან დახმარება უკვე მიიღო. ფულადი დახმარება თვეში 200 ლარის ოდენობით გადაეცემათ ტურისტულ კომპანიებში დასაქმებულ გიდებს, რომელთა პანდემიის გამო შემოსავალი შეუწყდათ. ხოლო თვით დასაქმებული გიდების იმ ნაწილს, რომლებმაც შეძლეს შემოსავლების დადასტურება, 300 ლარის კომპენსაციას იღებენ. გიდების ასოციაციის დახმარებით 500-ზე მეტმა გიდმა მიიღო შესაბამისი საბუთი, რომლის საფუძველზეც მათ დახმარება გადაეცემათ, თუმცა მაინც რჩებიან გიდები, რომლებიც დახმარების მიმღებთა სიაში ვერ მოხვდნენ. დღეს თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში გიდების აქცია ფლეშმობიც გაიმართა. გოლგიანი გიდები, ჩვენ ვარსებობთ ტურიზმით, რომლის ფარგლებშიც მცურველებს გიდობა უსასყიდლოდ გაუწიეს.
დახმარებები უკვე გაიცა და ჩვენ გვაქვს ინფორმაციები ჩვენი წევრების თუ როგორ მიმდინარეობს ეს თანხების გაცემა და ამ შემთხვევაში სახელმწიფომ მისცა დაპირებად გასცა შეუსრულა იმ ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ ესე თვით დასაქმებადები არიან რაღაც გარკვეული ადამიანების რაოდენობა, რომლებაც ვერ მიიღეს ვერანაირი დაფინანსება, ვინაიდან არ მოხდა მათი ამ პროფესიის დადასტურება. საერთაშორისო ფედერაციის გიდების მიერ დაანონსებული, სპონტანურად დაანონსებული აქცია ფერადი ქოლგებით გავაფერადოთ უტურისტებო სივრცე მთელ მსოფლიოში ყველა ქალაქში მაქსიმალურად ფედერაციის გიდებმა სხვადასხვა ქვეყნებიდან აიტაცეს იდეა და ჩვენ შევუერთდით კრიზისის შემცირებული ექსპორტი და დაზარალებული ღვინის სექტორი. როგორ უმკლავდებიან მეღვინეები COVID-19 და როგორ შეცვალა ღვინის მოხმარება პანდემიამ. ახალი რეალობა, რომელიც ბიზნეს სტრატეგიის განახლებას აიძულებს. ღვინის ბიზნესის გამოწვევებზე ვსაუბრობთ გადაცემის მეორე ნაწილში. ჩემი თანაწამყვანი ჯეპრას მთავარი კონსულტანტი სოსო გამოაქვეყნია. მოგესალმები. ჩვენს კითხვებს კი თბილღვინოს დამფუძნებელი ბატონი ზურაბ მარგველაშვილი უპასუხებს. გამარჯობა და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით დავიწყოთ პანდემიით კონკრეტულად თქვენ შემთხვევაში თბილღვინოს რა პრობლემები შეუქმნა კორონავირუსმა. გამარჯობათ, მადლობა მოწვევისთვის. კორონამ პირველ რიგში შექმნა ეკონომიკური კრიზისი, ეს განსაკუთრებით ადგილობრივ ბაზარზე აისახა, ჩვენი გაყიდვები მნიშვნელოვნად შემცირდა. ამას დაემატა საექსპორტო ბაზრებზე დავუშვათ მთელი ქვეყნებში, რომლებიც ნავთობმომპოვებელი ქვეყნები არის, ადგილობრივი ვალუტის გაუფასურება, მსყიდველობით უნარის შემცირება, თუმცა ჩვენ ექსპორტზე გასულ წელთან შედარებით გვაქვს 14%-იანი ზრდა. ხო და ეგ არის ძალიან საინტერესო ზურა, იმიტომ რომ გუშინაც ვისაუბრეთ, ყავდა სტუმრად ბიზნეს პარტნიორების ერთხელში ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ბატონი ლევან მეხუზლა და ცოტა უცნაური სიტუაცია დაფიქსირდა. ანუ ფაქტობრივად შემცირდა რაღაცა ბაზრებზე, მაგრამ ეს 14%-იანი ზრდა, ხო? ჰაერიდან არ მოვიდა, რაღაცა ნაწილმა ქვეყნების უფრო გაზარდა მოხმარება და ექსპორტი თქვენი გაიზარდა. სად შემცირდა და სად გაიზარდა ექსპორტი? მოდით ესე ვთქვათ რა, რომ დაიწყო ეს პანდემია, რა თქმა უნდა, შევშინდით და შესაბამისად შევეცადეთ, რომ ყოფილიყავით მაქსიმალურად ადეკვატურები. შეიქმნა სამოქმედო გეგმა, რომლის მიხედვითაც ჩვენ განვახორციელეთ თანამშრომლების უსაფრთხო სამუშაო პირობები ჯანდაცვის სამინისტროს მოთხოვნების მიხედვით, როგორც თბილისის, ისე კახეთის წარმოებაში და ვენახებში. მეორე, ასე ვთქვათ, გადავაწყეთ საწარმოო პროცესები, იმიტომ რომ მთელი რიგი პროცესები მიმდინარეობდა ორ ცვლაში და ეს ორი ცვლა შევინარჩუნეთ მიუხედავად უბრალოდ აი ამ საგანგებო ვითარებისა და მესამე შეიქმნა ანტიკრიზისული მარკეტინგული ბიუჯეტი, რომელიც ძირითადად საექსპორტო ბაზრებზე იყო, ასე ვთქვათ, გათვლილი, რომელსაც მოგცა საშუალება, რომ გაყიდვების დინამიკა შეგვენარჩუნებინა. აი კონკრეტულად რომელ ქვეყნებთან მოახერხეთ ექსპორტის მაჩვენებლის შენარჩუნება, ის ძირითადი ქვეყნები, სადაც არ დაუკლია ექსპორტს. მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი ექსპორტი არის 30-ზე მეტ ქვეყანაში და თუ ჩვენ არ ავიღებთ ჩინეთს, ასე ვთქვათ, ყველგან გვაქვს ან შენარჩუნება, ან ზრდა, რაც ჯამურად დაისახება ზრდაში. აი გუშინ ლევანმა აღნიშნა მეხუზლამ, რომ ჩინეთის მიმართულებით და რუსეთის მიმართულებით გარკვეული შემცირება არის. თუმცა აღმოსავლეთ ევროპამ ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბავა. თქვენთანაც ესე ხო არ არის? თქვა ჩინეთმა რამდენად დაიკლო და რამდენად დიდი პროცენტული მაჩვენებლით მოხდა აქ დაკლება? ჩინეთის დაკლება ჩვენ მათ შორის ასე ვთქვათ რუსეთის ხარჯზე, ჩვენ გამოვირჩევით იმით, რომ რუსეთის დიდ ბაზარზე დამოკიდებულება ჩვენი არის საკმაოდ ასე ვთქვათ დაბალი, არა უმეტეს 25%-ისა. თუმცა რუსეთშიც არის ასე ვთქვათ ზრდა, ეს ზრდა ასევე აისახება ბალტიისპირეთზე, პოლონეთზე, ყაზახეთში, უკრაინაში, ბელორუსიაში, ანუ როგორც გითხარით, მხოლოდ ჩინეთია, რომელიც ჩვენ შემთხვევაში არის მინუსი, მაგრამ ჯამურად პლუსი იმდენია, რომ გავდივართ 14%-იან ზრდაზე ექსპორტში. გარდა იმისა, რაც გადადგით
ნაბიჯები და 14%. მინდა მოგილოცოთ პირველ რიგში, იმიტომ რომ აი მართლა აღსანიშნავია აი საყოველთაო კრიზისის ფონზე რომელიღაც კომპანიას, თან ესეთ ძლიერ კომპანიას აქვს და 14%-იანი წინა წელთან შედარებით მართლა მოსალოცი არის და ყოჩახ თქვენ. შემდეგი ნაბიჯები რა იქნება ზურა? როგორ აპირებთ ეს სამწუხაროდ ის კრიზისი არ არის, აი ეგ გუშინ წინ დაიწყო და დღეს დამთავრდა, ხო? რაღაცა თავისი თანამდები პროცესები აქვს და შეიძლება ხანგრძლივიც იყოს, ხო? აქ რა ნაბიჯების გადადგმას და რას ასწავლით პირდაპირ გეტყვით რა, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი გვიყურებს, ბევრი მეღვინე გვიყურებს, რა შეგიძლიათ, რა რჩევები შეგიძლიათ მიცეთ სხვა ქართულ კომპანიებს? ხო, რჩევები, რა ვიცი, ცოტა რთულია. მე შემიძლია გითხრათ, დავუშვათ ჩვენ რას ვაკეთებთ. ხო, ანუ ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვა და რაღაც თქვათ პრინციპული ხედვა, რომლის მიხედვითაც ჩვენ ყოველ წელს ვანვითარებთ ჩვენს მიერ წარმოებული პროდუქციის ხარისხს. მინდა გითხრათ, რომ როგორი კრიზისული ვითარებაც არ უნდა იყოს და ეს მართლაც უნიკალური კრიზისია, თუმცა ჩვენ რაც ბიზნესში ვართ, ბოლო 20 წლის განმავლობაში პრაქტიკულად ყოველ მესამე-მეოთხე წელს არის რაღაც ეკონომიკური მნიშვნელოვანი რხევები. მიუხედავად ამისა, თბილღვინო ყოველთვის არის პასუხისმგებელი მის მიერ წარმოებულ პროდუქციის ხარისხზე. ანუ ჩვენ ყოველ წელს ვისახავთ მიზნად, რომ გავზარდოთ ჩვენი ღვინის ხარისხი, ეს ერთი, მეორე განვახორციელოთ გაზრდილი გაყიდვების გეგმა, განსაკუთრებით საექსპორტო ბაზრებზე. ამისთვის ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში ვაშენებთ მაღალხარისხოვან ვენახებს, შესაბამისად ვსდით საწარმოო სიმძლავრეებს თანამედროვე და მაღალტექნოლოგიური დანადგარებით. წელს შემიძლია გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ იყო და არის ესეთი, ასე ვთქვათ, რთული ვითარება, ჩვენ კახეთში, სოფელ ენისელში 42 გექტარი საფერავის ვენახი გავაშენეთ წვეთოვანი ირიგაციით. ასევე წელს უკვე პრაქტიკულად დასრულების ეტაპზეა 1 მილიონ ლიტრზე მეტი საწარმოო სიმძლავრეების გაზრდა უახლოეს თანამედროვე, ასე ვთქვათ, მანქანადანადგარებით და ეს ყველაფერი ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიყოთ კონკურენტუნარიანები, ვაწარმოოთ სტაბილურად მაღალი ხარისხი და ვიყოთ წარმოდგენილი 30-ზე მეტ ქვეყანაში. რთველის სუბსიდირებაზე დაიწყო სახელმწიფომ სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ ლაპარაკი რასაკვირველია იქიდან გამომდინარე, რომ ესეთი პრობლემური სიტუაცია. იყო ლაპარაკი, რომ შეიძლება საწარმოო სიმძლავრეები არ ყოფნოდათ კომპანიებს. თქვენ ვიცი, რომ უკვე 8.3 მილიონ ლიტრაზე ავიდა თქვენი საწარმო. თქვენ როგორ ფიქრობთ, შესაძლებელია, რომ წელს მოწეული ყურძენი, თქვათ, ვერ დაბინავდეს, იმიტომ რომ საწარმოო სიმძლავრეები არ ეყოს? ესეთი მნიშვნელოვანი კითხვა, იმიტომ რომ ბოლო წლების განმავლობაში ვენახები საკმაოდ ინტენსიურად შენდება და ჩვენც ამ პროცესში ვართ. ანუ ჩვენ გამოვრჩევით იმით, რომ საკმაოდ დიდი მოცულობის შერჩეულ და მაღალხარისხოვან, ასე ვთქვათ, ყურძენს ვყიდულობთ, ასე ვთქვათ, მევენახეებისგან. ანუ გარდა 270 ჰექტარისა, რომელსაც თქვენ კონკრეტულად ფლობთ, კიდე გჭირდებათ შესყიდვა? ჩვენი ვენახების მოცულობა ნამდვილად 270 გექტარს მიაღწია წელს და მომავალ წლებში ეს მოცულობები გაიზრდება, იმიტომ რომ გეგმავთ კიდევ დამატებით ვენახების გაშენებას. ანუ ჩვენ შემთხვევაში საწარმოო სიმძლავრეების გაზრდა არის გაზრდილი გაყიდვების გეგმის დასაკმაყოფილებლად, რომლისთვისაც ჩვენ ნაწილ ყურძენს, ასე ვთქვათ, მივიღებთ საკუთარი ვენახებიდან და ნაწილს შევიძენთ მევენახეებისგან. და ამიტომაც პრობლემა ასეთი ვთქვათ, რომ საწარმოო სიმძლავრეები არ ეყოს. თბილღვინის შემთხვევაში ეს პრობლემა არ დგას. ანუ გექნებათ ხარ მზად ამისთვის. ჩვენ შემთხვევაში საწარმოო სიმძლავრეების პრობლემა არ დგას. არ იქნება. პანდემიის პირობებში თქვენმა კომპანიამ სოციალურ-კორპორატიული პასუხისმგებლობა გამოიჩინა, ფონდში ჩარიცხეთ ასევე 50,000 ლარი და შეძელით, რომ შეგენარჩუნებინათ ყველა თანამშრომელი. საინტერესოა, როგორ მოახერხეთ ვირუსის პირობებში უწყვეტი სამუშაო პროცესის შენარჩუნება, ყველაზე მთავარი, რაც გააკეთეთ ამ პერიოდში.
უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ ეს არის ჩვენი თანამშრომლების თბილღვინოს გუნდის დამსახურება, იმიტომ რომ ჩვენთან მუშაობენ მაღალი ღირსების პროფესიონალები და შესაბამისად, როგორც გითხარით, ჩვენი ერთ-ერთი პირველი ამოცანა იყო, რომ უსაფრთხო სამუშაო პირობები შეგვექმნა ჩვენი თანამშრომლებისთვის. როგორც გითხარით, წარმოების პროცესების შესაბამისად გადავაწყეთ და რა თქმა უნდა, არც ერთ თანამშრომელი არ იქნა დათხოვილი. პირიქით, აი წელს რო ჩვენ 42 გექტარი გავაშენეთ ენისელში, დამატებით 50 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა. რა მინდა და ზურაბ მეკითხა, ისევ დაუბრუნდეთ ხარისხს. ჩვენ თბილღვინოს ხარისხზე ეხლა ჩვენ არ ვსჯელოთ და არც კამათობთ, რომ უმაღლესი ხარისხისაა. თუმცა საქართველოში ჯერჯერობით კიდევ რჩება ხარისხის პრობლემა. თუ რაიმის პრობლემა, ჩვენ აღარ გვაკლია ბრენდინგი, აღარ გვაკლია მარკეტინგული აქტივობები, მაგრამ რეალურად ის ხარისხი, რაც ზოგადად ქვეყანაში არის, რასაკვირველია, ჩვენ პოზიციონირებას არ შეესაბამება. როდესაც თქვენ შარშან მიიღეთ 21 ოქროს медали, თქვათ, საერთაშორისო კონკურსებში, შარშან წინ 20 და ასე შემდეგ. ეს კარგია, თქვენ ლოკომოტივი ხართ და წინ მიმავალი ხართ, მაგრამ რა ჩვენ ხო ხედავთ, რომ შიდა ბაზარზე რეალურად, თუნდაც ჰორეკას ქსელში, თუნდაც კაფეებში, თუნდაც აი ამ რაღაც ეგრეთ წოდებულ საქორწილო დარბაზებში ის რასაც ჩვენ ვსვავთ ღვინო არ არის. თქვენ როგორც აი ამ საქმეში გამოცდილი ადამიანი, ხო, 20 წელია ვიცნობ ჩვენ ერთმანეთს და 20 წელია თქვენ ამ საქმეში ხართ. რა რჩევები, აქაც უნდა რჩევებზე გადავიდე, იმიტომ რომ რა შეიძლება ურჩიოთ? ერთი, მე ვენახე მეღვინეებს და მეორე, თქვათ, სახელმწიფოს, რომ ის რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტად ვიამაყოთ ქართული ღვინით, ამისათვის საჭიროა ჩვენ გქონდეს კიდევ უფრო მაღალი ხარისხი. რა უნდა გაკეთდეს ამისთვის? ერთი, თუნდაც რეგულაციების ხარე რო ავიღოთ სახელმწიფო და მეორე, მევენახეები, მეღვინეები. კი, გეთანხმებით, რომ ეგ პრობლემა დგას, თუმცა მომხმარებლის, ასე ვთქვათ, ქართველი მომხმარებლის ცოდნა გაიზარდა, შესაბამისად, ბოთლში ჩამოსხმული ღვინის რეალიზაცია წინა წლებთან შედარებით არის მნიშვნელოვნად გაზრდილი, მაგრამ რაც უფრო იზრდება ექსპორტი, შესაბამისად იზრდება ის რისკები და საფრთხეები, რომელიც არის დაკავშირებული ხარისხთან, იმიტომ რომ ბოლო წლების განმავლობაში ექსპორტის მაჩვენებელი იმდენად გაიზარდა, რომ თუნებად შესაბამისად პროპორციულად იზრდება და ჩვენ არც პირველები ვარ და არც უკანასკნელები ამ კუთხით. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ის სისტემა, რომელიც ექსპორტირებული ღვინის ხარისხის კონტროლზე წლების წინ იყო, ის უკვე ჩემის აზრით და ჩვენი კომპანიის აზრით ვერ პასუხობს იმ გაზრდილ მოთხოვნას, რაც და იმ საფრთხეებს და რისკებს, რაც დღეს აქვს ქართულ მეღვინეობას. შესაბამისად, ალბათ უფრო მეტად არის საჭირო საერთაშორისო პრაქტიკის დანერგვა, საერთაშორისო კომპანიების მოწვევა იმისთვის, რომ 100%-ით იყოს დაზღვეული საქართველო როგორც მეღვინეობის ქვეყანა, რომ ექსპორტზე არ გავა არც ერთი ბოთლი არასათანადო ხარისხის, რამე თუ ეს როგორც საშუალო ისე გრძელვადიან პერიოდში ჩვენ, ასე ვთქვათ, დიდ საფრთხეების წინაშე დაგვაყენებს და გვაყენებს. ამიტომ ექსპორტის და ერთის მხრივ არის კარგი, მაგრამ ის საფრთხეები აუცილებლად არის გამოსარეცხი, რაც არის არასათანადო ხარისხთან დაკავშირებული. და შესაძლებელია თუ არა ის მოდელი, რომელიც თქვა საექსპორტო ბაზრებზე ღვინის შემოწმებას, გასაგზავნილი ღვინის შემოწმებას ითვალისწინებს, შიდა ბაზარზეც რაღაცნაირად დავნერგოთ, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, როგორი შეუსაბამობა შეიქმნა, რომ იმის გამო, რომ გარკვეულ ბარიერებს გადის გასაგზავნილი ღვინო, უცხოეთში უკეთეს ღვინოს სწავენ, თქვათ, ჩვენი ღვინის დამფასებლები, ვიდრე საქართველოში. აი ეგ როგორ უნდა გამოსწორდეს, თუ გაქვთ რაღაც რეცეპტები ამასთან დაკავშირებით? ჩვენი კომპანიის შემთხვევაში ჩვენ რასაც აგვყიდით, იგივეს უყიდით ექსპორტზე და მგონია, რომ ყველა ის ღირსეული კოლეგა კომპანია, რომელიც ემსახურება მაღალხარისხოვან ღვინოს, აკეთებს იგივეს.
თუმცა როგორც ექსპორტზე, ისე ადგილობრივ ბაზარზე არის აუცილებელი, რომ მომხმარებელი და ქართული ღვინის, ასე ვთქვათ, რეპუტაცია იყოს დაცული და ამისთვის არსებობს საერთაშორისო პრაქტიკა, ასე ვთქვათ, შერჩევით საინსპექციო კონტროლის, უბრალოდ ის საინსპექციო კონტროლი უნდა იყოს, ასე ვთქვათ, შეუვალი და ასე ვთქვათ, ისეთი რეპუტაცია, ისეთი საერთაშორისო რეპუტაციის მქონე, რომელიც ასე ვთქვათ, არავის გამო არ, ჩემს გამო არ, თქვენს გამო არანაირ შეზღუდვას არ და შესაძლებელია ამის გაკეთება და თვლით რომ ეს ჩვენ არა ვართ პირველები, მაგალითად, იგივე ახალი ზელანდია და ავსტრალია წლების წინ, ასე ვთქვათ, გამოირჩეოდნენ იმით, რომ ისეთი მაღალი სტანდარტი დააწესეს თავისი ქვეყნიდან ღვინის ექსპორტის, რომ ამან თავიდანვე მათ უკვე მისცათ საშუალება, რომ ქვეყნის გარეთ მხოლოდ მაღალი ხარისხის ღვინო გასულიყო და ამან ძალიან დიდი რეპუტაცია მოუტანა ამ ქვეყნებს. ხარისხთან ერთად საინტერესოა ფასიც, წლიდან წლამდე ექსპორტზე გატანილი ღვინის ფასი როგორ იცვლება, როგორია ტენდენცია, იმატებს თუ არა? ეს დამოკიდებულია კომპანიაზე და დამოკიდებულია იმაზე, თუ ასე ვთქვათ, რა გზას ადგას კომპანიას, ვთქვათ, რამდენად მისთვის მნიშვნელოვანია ხარისხიანი ღვინის წარმოება, რომელიც შესაბამისად მოითხოვს დანახარჯებს, რომელიც აისახება მე საბოლოო პროდუქციის ფასზე. ადგილობრივ ბაზარს რო დაუბრუნდეთ, მე ჩემი პრობლემები მაგალითად. ვატყობთ, რომ შეიცვალა თვითონ ქცევაც, ხო, მომხმარებლის. ამ ქცევას უნდა უპასუხოს კომპანიამ. თბილღვინომ როგორ უპასუხა კონკრეტულ ცვლილებას ადგილობრივ ბაზარზე? თქვენ პანდემიის პირობებზე გითხებით? ჩვენ ვიცით, რომ ყველანი, ჩვენ შემთხვევაში საწარმოზე ვიტყვი, რომ ასე ვთქვათ, ჩვენ შევქმნით ჩვენ თანამშრომლებთან ერთად ის პირობები, რომ საწარმო პროცესები არც თბილისის ქარხანაში, არც ყვარელის ქარხანაში, არც ვენახებში, ასე ვთქვათ, არც ერთი დღით არ გაჩერებულიყო. დისტანციურ მუშაობაზე იყო გადასული ოფისი. მიუხედავად იმისა, რომ ვიყავით დისტანციურზე, გვაქვს ის, ასე ვთქვათ, წარმატებები, რაც ჩვენ, ასე ვთქვათ, მუშაობის და თანამშრომლობის შედეგია. როგორ გითხრათ, ამან ჩვენ მოგცა იმის საშუალება, რომ არ გავჩერებულიყავით პირველ რიგში, მიუხედავად იმისა, რომ ასე ვთქვათ, ძალიან ღელავდით, ძალიან ნერვიულობდით და წარმოების პროცესი პრაქტიკულად იყო უწყვეტი. შესაბამისად, ახლა მომხმარებელი, ასე ვთქვათ, სახლიდან გაუსვლელად ცდილობდა და ახორციელებდა, ასე ვთქვათ, შეძენას და ამის საპირწონედ, ასე ვთქვათ, განვითარდა ეს ელექტრონული გაყიდვები და ჩვენმა კომპანიამ შექმნა საკუთარი, ასე ვთქვათ, ელექტრონული მაღაზია, რომელიც ფუნქციონირებს და შესაბამისად მუდმივად გარკვეულ საინტერესო, ასე ვთქვათ, შეთავაზებებს მომხმარებელს, ასე ვთქვათ, სთავაზობს. ანუ საიტზე შეგვიძლია შევიდეთ, ავკრიფოთ და თბილღვინოს ღვინო მივიღოთ სახში. ჩაციებული თუ ისე რა? მე მგონი ჩაციებული არ არის, მაგრამ ხშირად ონლაინ ფასები უკეთესი არის, ვიდრე დაუშვათ ქსელური ფასები. და კიდე ერთი კითხვა, ესეთი რაღაცა, რა შეიძლება, როგორი ბიუჯეტზე ილაპარაკეთ თქვენ ძალიან ხშირად, რომ მარკეტინგული ბიუჯეტი ცოტა უფრო აგრესიულად გამოიყენეთ, იმიტომ რომ თქვა გამოფენები არა, კონკურსები არ არის, რომელ ქვეყნებზე იყო მიმართული ეს და რამდენად კარგად იმუშავა და თქვა აპირებ თუ არა იგივეს გაგრძელებას მომავალშიც. ჩვენი სამოქმედო გეგმის ერთ-ერთი ნაწილი, როგორც მოგახსენეთ, იყო ანტიკრიზისული მარკეტინგული ბიუჯეტი, რომელიც ჩვენ საექსპორტო ბაზრებზე, ასე ვთქვათ, უნდა განხორციელებულიყო. ზოგ ქვეყნებში ჩვენ მივიღეთ, ასე ვთქვათ, სასურველზე უკეთესი შედეგი, ზოგან სასურველზე ნაკლები, მაგრამ ეს პლუსები და მინუსები ბალანსდება. ამან ჩვენ მოგცა ამ დამატებით ანტიკრიზისულმა ბიუჯეტმა მოგცა იმის საშუალება, რომ ჩვენ საექსპორტო პარტნიორებთან კიდევ უფრო დეტალური და მჭიდრო განხილვა ქონოდა და უშუალოდ თუ რა შესაძლებელი მოქმედებები შეიძლება ჩატარებულიყო ამა თუ იმ ბაზარზე, იგივე აქციები, ფასდაკლებები და ასე შემდგომ, რომ მაქსიმალურად მომხდარიყო გაყიდვების დინამიკის შენარჩუნება და გაზრდა.
დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ. 14 ორჯერ გაზრდილი იყოს 28%-იანზე შევხვდეთ მერე ზდაზე. მადლობა. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი. დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 18 საათსა და 30 წუთზე. მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.